ყოველ დღე, არა მაგრამ კვირაში ორი დღე. გადადე ყველა საქმე მოკვენდე, გამოიწერე მიტი უბერე და უყურე ჩვენ პირველ სერიალს. მოდი, აჰა, მოდი დაკიდე რა, გეხვეწები. ვეღარ ავაწყობ რა მამა, თავ სამჯერ ხო არ უნდა ავაწყო და დავშალო დღეში რა, ყველა დადე ეგ და ეგრე იყოს. ნუც იყო გეხვეწები, გამოდი დამეხმარე რა. ვაიმე, რუტინა მაქვს, მაცადეთ. ანუ ეს მამაშვილი ხო არაფერს დაგაცდიან რა. მარიამ, ხო იცი როცა რამეს დააშავებ სასჯელი რა არის? არა, მეტი შენ გეუბნება. ხელები დაიბარე. მიდი, მიდი, მიდი. წადი ხელები დაიბარე. მიდი, მიდი, ჩემი ჭკვიანი, მიდი, მიდი. რა კამ ყოჩაღ რა. ეს მაგარი მოიფიქრე რა, რაც არ უნდა იმის გაკეთებას რო აიზუღლებ და თან რო აუცილებელია რა მაგის გაკეთება. ხო, დედაჩემიც ეგრე იქით აკეთებდა გდია, ხოლმე. მოიტანენ. რამეს რო არ გავაკეთებდი რომში და ჭიდან წყალი უნდა მომეტანა, აი ეს დალიო. ხო და შენი მშობლების გამოცდილება თუ გამოგვადგება ისევ, თორე ჩემებისგან მაგალითს ვერ აიღებ ფიზიკურად. ის სად არის, ჩავარდა? არ ვიცი. სად ხარ ბიჭო, გამოდი. მარიამ, მოდი. აბა, დადი ხელები აჩვენე. ხელები მაჩვენე? აბა. არა. კარგად მაჩვენე ხელები. საპნით დაიბანე? ყოჩაღ, ხო? მოდი. წადით ეხლა ოთახში და ითამაშეთ ორივე. ოთახში, მიდი, მიდი. ოთახი გადაწყდა. მიდი გაყევე. მიდი, მიდი ოთახში, მიდი. სათამაშოები გაქვთ? მიდი, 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 აჰა, ესე გიო, წაიღე. დე, შენც არ გინდა? წაიღე. ეგ წაიღე, მიდი, მიდი, წაიღე ეგ. ოღონდ ითამაშეთ. თავზე არ დაიმხოთ ოთახი. ვეღარ ავდივარ ლაგებას კაცო. აუ, ისე ეს გოგო მაგარი წყნარი გამოდგა და ბიჭი აშკარად 14 წლამდე გაგვაწვალებს რა. ისე რა ვქნათ ნეფერტიტო. სახლში შევხვდეთ 2029 წლის შემობრძანებას? რა ვიცი, ვაჟიკომ დღეს 12 საათზე პრესკონფერენცია მაქვს და მერე ვნახავთო. ვერ ვხსნი რა ამ ერთს რა. ანიმ და მირიანმა წუხელის ჩამოვედითო. მირიანმა მითხრა, რომ ანის პიძასთან ვართ დაპატიჟებულები, იქ უნდა გავიდეთო და მერეო.